ლანცეტის კარდიოლოგიური სამსახური მოიცავს კარდიოლოგიურ განყოფილებას თავის ინტენსიური ბლოკით და ასევე კათედრულ ლაბორატორიას, სადაც ტარდება სელექტიური კორონაროგრაფია და ბალონური ანგიოპლასტიკას სტენტირება, როგორც ჩვეულებრივი მეტალის სტენტებით, ასევე უახლესი მოდელის ახალი თაობის წამლით დაფარული სტენტებით. ინოვაციურ ჩარევებს ახორციელებს გამოცდილი კარდიოლოგი ინტერვენციონისტი ბატონი აკაკი არჩვაძე. თავად კარდიოლოგიური განყოფილება გაშლილი არის 22 საწოლზე. განყოფილება დაკომპლექტებული აღჭურვილი არის თანამედროვე მოდელის კარდიომონიტორებით და სხვა სამედიცინო ტექნიკით. დაკომპლექტებული არის საკმაოდ მაღალკვალიფიციური და გამოცდილი კარდიოლოგებიდან პერსონალით, რაც 24 საათის განმავლობაში უზრუნველყოფს ნებისმიერი კარდიული პათოლოგიის მქონე პაციენტების მიღებას, დროულ დიაგნოსტირებას და ადეკვატურ მკურნალობას. ჩვენთან მკურნალობენ პაციენტები ისეთი კარდიოლოგიური დაავადებებით, როგორიც არის ქრონიკული და მწვავე გულის უკმარისობა, არტერიული ჰიპერტენზია, გულის იშემიური დაავადება, სტენოკარდია, მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი, სხვადასხვა სახის არითმიები და ბლოკადები, მიოკარდიტები, კარდიომიოპათიები, შეძენილი და თანდაყოლილი მანკები და სხვა კარდიული პათოლოგიები. ასევე საჭიროების შემთხვევაში სიზონსოლის საშიში არითმიებისა და ბლოკადების დროს ტარდება კარდიოსტიმულატორების, აგრეთვე კარდიოსტიმულატორ დეფიბრილატორების იმპლანტაცია, რესინქრონიზაციური თერაპია შესაბამისი პაციენტებისათვის, ხოლო საჭიროების შემთხვევაში შესაბამისი ჩვენებების დროს პაციენტები მიემართებიან კარდიოქირურგიულ განყოფილებაში, სადაც ტარდება ოპერაციები გულზე და მაგისტრალურ სიძარღვებზე. განყოფილებას ხელმძღვანელობს გამოცდილი კარდიოქირურგი ბატონი გიგა ჯანაშია. თითქმის ყველა ოპერაცია, რაც კეთდება ლანცეტში, გაკეთებული არის ისეთ პაციენტებზე, რომელსაც უმრავლესობა სხვაგან უარი ეთქვა. ერთ-ერთი ყველაზე რთული ოპერაცია იყო მინი-ინვაზიური, ანუ მცირე განაკვეთით გაკეთებული რესინქრონიზატორის იმპლანტაცია თავის დეფიბრილატორით, რომელიც საქართველოში სავარაუდოდ ერთ-ერთი პირველი გაკეთდა. მე მინდა გავიხსენო ერთი საინტერესო შემთხვევა, რომელიც ჩვენ გქონდა დაახლოებით ერთი კვირის წინ, როდესაც კლინიკაში მოათავსეს პაციენტი სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ 32 წლის მამაკაცი, გულის არეში დისკომფორტის შეგრძნებით, კარდიოგრამით და სხვა გამოკვლევებით ეჭვი იქნა მიტანილი მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტზე, ჩატარდა გადაუდებელი კორონაროგრაფია, სადაც გამოვლინდა ერთ-ერთი კორონარული არტერიის, კერძოდ კი შემოქმნილი არტერიის მასიური თრომბოზი, რაც იწვევდა კიდეც არტერიის მთლიან ოკლუზიას, ანუ დახურვას და შესაბამისი კედლის ინფარქტს. საბედნიეროდ, დროული დიაგნოსტირების და შემდეგ უკვე ადეკვატური ჩარევის გამო პაციენტი გადაურჩა მიოკარდიუმის ინფარქტის განვითარებას და გადაურჩა დაინვალიდებას. ეს ისტორია საგულისხმოა იმით, რომ როგორც მოგახსენეთ, 32 წლის მამაკაცს განუვითარდა მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი. შესაბამისი ანამნეზური მონაცემების შედეგად გამოირკვა, რომ მას ჰქონდა მიდრეკილება ამ დაავადებისადმი, კერძოდ მამამისი გარდაცვლილი იყო უეცარი სიკვდილით 50 წლის ასაკში, ავადმყოფი იყო თამბაქოს ჭარბი მომხმარებელი, დღეში ეწეოდა დაახლოებით 5 ორგოლობ სიგარეტს, ეტანებოდა ალკოჰოლს, იღებდა განუსაზღვრელი რაოდენობით ცხიმიან საკვებს, მისი ხოლესტერინის დონე იყო საკმაოდ მაღალი ნორმასთან შედარებით, იყო ზონაში მომატებული, ანუ პრინციპში ჰქონდა ყველა ის რისკ ფაქტორი, რაც იწვევდა ადრეულ ასაკში ათეულობის განვითარებას. შესაბამისად შედეგმაც არ დააკმაყოფილა და 38 წლის მამაკაცი მოხვდა სამართლებაში მწვავე ინფარქტის დიაგნოზით. აპარატურა არის ახალი, პირველადი, ეს არის GIS აპარატურა, ამერიკული General Electric-ის აპარატურა და მუშაობს იდეალურად. ყველანაირი თანამედროვე პარამეტრებითა და თანამედროვე სისტემებით არის უზრუნველყოფილი და აქ მუშაობა კომფორტულია ძალიან.
უცხოელები ძალიან ხშირად თანამშრომლობენ ჩვენთან გვაქვს ურთიერთობა როგორც საფრანგეთის კლინიკებთან და საფრანგეთის სპეციალისტებთან, ასევე ჩეხეთის კლინიკებთან და ჩეხურ სპეციალისტებთან, რომლებიც ყოფილი აღმოსავლეთ თურ ბლოკში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კარდიოქირურგებად ითვლებოდნენ, ასევე გვაქვს ებრაელებთან, თურქებთან და მათთან ერთად ძალიან ხშირად ვაკეთებთ ბევრ ოპერაციებს. მე მაქვს იმის ამბიცია, რომ ჩემი გუნდი არის საქართველოში კი არა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გუნდი. ყველანაირად მობილური, მობილიზებული, ყველა თავის საქმის პროფესიონალი, გამოყოფთი ანესთეზია რეანიმაციის ბრიგადას, რომლებიც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერები არიან. შემოვედი გუშინ გამწვავე კარდიოლოგიური ტკივილებით. გამიკეთა სასწრაფოდ კორონოგრაფია, როგორც კი მოვედი, სწრაფად თითქმის წუთი არ დაუკარგია, სწრაფად გამიკეთა საოპერაციო მოსამზადებელი სამუშაოები და ოპერაცია სწრაფად ჩატარდა. ხოლო მთელი გუშინას დღეს ყველა პერსონალის, ყველა დრანგის პერსონალის მომსახურებით კმაყოფილი ვარ, როგორც ექნებით, ისე სანიტრებით და ისე ექიმებით. კლინიკა ძალიან კარგია, ახალია, ყველაფერი კარგადაა გაკეთებული. ტერიტორიულადაც ძალიან ბუნება უწყობს ხელს, ბუნებასთანაც ძალიან ახლოა ნამდვილად. მისადგომადაც ადვილია სხვადასხვა. ძალიან კარგი მომსახურება, ყველაფერი წესრიგია, პერსონალი კარგია, თავაზიანი ხალხი არიან. ოპერაციამ კარგად ჩაიარა, არაფერი არ გამიგია, მტკივნეული არ ყოფილა. ამჟამად ძალიან კარგავს მოვთავს. მეორედ დავიბადე, ასე რომ ვთქვა.